საბავშვო ცენტრი მადაგასკარი წარმოგიდგენთ. გამარჯობა გერდა, ეს მე ვარ ცხვირა, მე ყველაფერი შესანიშნავად მაქვს. ცხოვრობ მარტო, ჩემს ნებაზე. რატო? არა მეთქი. ფული თავზე საყრელად მაქვს. შენ ეს თამაში ხომ არ გონია? ახლავე მომეცი შენი ნიჟამი, ეს საიღე. ყველაფერი ურიგოდ მეკუთვნის. ყოველ დღე მასაჟი, მშვენიერი სამსახური, უბროსობა პატივს მცემს. გაეთრი აქედან. შენი ნიჟამი არ დაგრჩეს. მოკლედ გამიმართლა. ბასტი ბუბუს გახმოვანებით. ეს რა არის? პრინცესა! ჩემს ნიშნს ვინც გადაარჩენს, ცოლადაც ის შეირთავს. მე ყველაფერს ვიყონებ მის გადასარჩენად. მე გადავარჩენ პრინცესას, მომყევით! ჩემი უნივერსალური ჯარისკაცები ჩემს ნებისმიერ დავალებას შეასრულებენ. ამიერიდან შენ ნამდვილ სასახლეში იცხოვრებ. სანაძლეო ხომ არ დავდოთ ცხვირა? იქნებ მათ ჩვენი დახმარება სჭირდებათ. ეს როგორ გააკეთე? შემთხვევით გამომივიდა. შენ არ იცი ვისთან გაქვს საქმე. ბრძოლა წესების გარეშე გაგიგია, სამჯერ მაქვს მოგებული, მუშტ შეხედე, მუშტ! მიჟველეთ ვინმე მიჭირავს. ცოტას დავისვენებ და გავაგზავნოთ. ენოლის დედოფალი დაბრუნდა. ფრთხილად უნდა ვიყოთ. კატაპულტი მოამზადე. დავიღუპებო! ახლა როგორ მოვიქცეთ? აი ასე. მომღრევით! დღეს ვიღაცას თავხმას გავუერთიანებ. ძვლებში გადავამკვირებ. გერდა! არა! ყინულის დედოფალი სამდეში. საახალწლო საჩუქარი ბავშვებს. 8 იანვრიდან საქართველოს კინოთეატრებში.